სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ჯარებს, სხვადასხვა დროშებით ჩაუვლიათ ამ ერთან. ზოგის სახელი ისტორიაში შემორჩა მხოლოდ იმიტომ, რომ იპყრობდა, ემორჩილებოდა, ანაფასებდა ამ ერს. ერს, რომელსაც წიგნის ხალხად მოიხსენიებენ. წიგნისა, რომელმაც ებრაელებს ებრაელობა შეენარჩუნებინა. საუბრები წმინდა წიგნისა და ტრადიციების შესახებ ყოველ პარასკევს შაბათის შემობრძანებამდე GTV-ის ეთერში. პროგრამას უძღვება რაბი აბრაამ აჯიაშვილი. Shalom lachem. Am შაბათის პარაშა არის პარაშათ ნოახ. ჩვენ როგორც წასულ შაბათის პროგრამაში მოგახსენეთ, დავიწყეთ ხელახლა დიახთელი სეფერ თორის პარაშები ბერეშითით მეორე პარაშა ეს არის ნოახ, კიდევაც რომ არა მარტო ნოახის პარაშა არის, ჩავდექით ხოდეშ ხეშვანს, ასე კეთოთ, შევიდა რომ დავილოცოთ ბედნიერი ზამთარი, ჯანმრთელი ზამთარი და კეთის და სიკეთის მომტანი ამენ ქენი რაცონ. მივიდა რომ ტელემაყურებლებს მოგახსენოთ და მოგაწოდოთ რომ ამ შაბათის პერიოდიახ შაბათ შალომის პროგრამაში თხოვნამ მქონდა მე ბევრჯერ შევხვდი ამ პიროვნებას რომ მოვიწიო ჩვენთან რომ მოვიდეს პროგრამაში სტუმრად ჩვენი პატივცემული დიახ მორდეხაი შემიძლია რაბის რო უთხრა რალ მორდეხაი მიხაელი თენგიზი ცნობილი ბელგიიდან ანტრეპერიდან რომელიც ადამიანს უამრესი მრავალი კარგი კეთილი ჩვენ ჯამაათებისთვის აქვს გაკეთებული საზღვარგარეთ თუ ერეთ ისრაელში რომელმაც დიახ მისი დამსახურებით რა თქმა უნდა დიდ დონეზე ჯამაათს ხალხს თავის შეაყვარა და ბევრჯერ გახდა მისამართი ბევრი სულიერის და სხვადასხვა საზოგადოების დიახ მისამართი რომელიც მან ბარუხ ჰაშემ პირნათლად ცდილობდა რომ გამჩენის სახელზე ყველაფერი ეს გაეკეთებინა. მინდა რომ გაგაცნოთ ჩვენი პატივცემული მორდეხაი თენგიზ მიხაელი ბარუხაბა ანეხბად. რომ კიდევაც რომ რა თქმა უნდა მარტო ბელგია და ანტრეპერში სანამ წავიდოდა ქალაქ ნარიიდან ახლოს კირიათ-ატასთან ჩვენი ჩრდილოეთის ეპოქიდან განსაკუთრებით დღეს კიდე რომ ვთქვათ საქმოს ბიზნესის არის კავშირში არის დიახ დიდ ორგანიზაციასთან როგორც ერთ-ერთი კარგი მარცე ბახერი რომელიც შეგვიძლია რომ ვთქვათ ხევრად რესტას თვითონაც ახსნეს ამას შევეკითხებით და ბარუხ ჰაშემ ბრავალ კარგ ადგილებზე ხელი აქვს და ყველაზე მეტად ბატონო მორდეხაი ჩემთვის მნიშვნელოვანი არის რომელიც ჩვენი თემის მამავალიც და ვადაი წასულიც მაგრამ მამავალიც და ჩვენი საზოგადოების კეილათ იადუდ გეორგის ბევრ ამები ძალიან გულთან ახლოს გაქვთ ეს საკითხი მიტანილი სულ უცხდება რაბებთან შეხვედრა თუ სხვადასხვა ადგილებზე ხოლო თუ რაიმე თემა ჩამოვარდება საუბარი და ლაპარაკი ეს არის რომ რაბებთან აბა ჩვენი ჯამაათი ისრაელის საზღვარგარეთ ევროპაში თუ ამერიკაში სხვა ადგილებზე აბა როგორ ჩვენი ისტორიული დიდებული ისტორია მამაპაპიური ერეთში თუ საზღვარგარეთ ჩვენი ჯამაათების და ჩვენი მამაპაპის შემორჩენილი ამხელა დიდი ისრაელობა ამას რომ მარტო გაგრძელება კი არა სწორედ რო იყოს გაგრძელება როგორნაირად რომ კეთდება რა უნდა გაკეთდეს თქვენ ზრუნავთ და აზრებიც გაქვთ და მინდა რომ დღევანდელ პროგრამაში ამაზეაც ვილაპარაკოთ თქვენი პატარა თავგადასავალიც იმ ოდნას რომელიც თორაც გვეუბნება რომ ადამიანის ქებას არ ეწყვიან ყველაფერს მაგრამ ოდნავ მიქცათო ქენევსალომარ რომ საზოგადოება მიცოდეს იმისათვის რომ ბარუხ ჰაშემ დღეს უკვე ოჯახი შვილმამავალი ბედნიერი აგერ შვილი დაიანობას სწავლობს ეგე ამხელა დიდ დონეზე თალმით ხახამი ვაჟი ყავს მეფორათ იოსებ მეორე შვილი ბედნიერი ოჯახი ჯამთელი მორწმუნე ირგვლი ყველაფერნაირად და რა თქმა უნდა ერთ-ერთი პიროვნება ჩვენ ჯამაათებში რომელიც ასე შილუв აერთიანებს საქმეს
სულიერ თორას და გაქვს ხელი აქ თუ იქ და დამატებით კავშირში ხარ ჩვენ რაბინებთან, რაბი იაკობთან, რა თქმა უნდა ყველაზე მეტად და სხვადასხვა არა მარტო ჩვენ ჯამათებში კარგი დიდი ადმორების და მეკობალებების, სეფარადიმების, აშკენაზიმების ყველგან ყემადგილებზე გაინტერესებს დადიხარ და ყველა ადგილიდან გიდა რომ იქიდან კარგი ცოტა ავაიღო. მე მახსენდება აცგასვენ ჩვენი საყვარელი დებული რაბინის თავარის რაბი ხახამ რეფელის სიტყვები. რაბი იაკობ დავარაშვილის რომელიც თქვენი ოჯახი მაგრად ქუთაისიდან ამომდნენ ჩვენ ხორცგა მიაფიანოთ ანუ ჩვენ ამას საერთოდ იადუდ გეორგიასო რომ ჩვენო ხაბადი იყო ლიტა იყო სეფარადიმები იყო ყველდანო ვეძებდითო რაკავი ამოვიღოთ და მივითვისოთო და შევინაჩულოთ ხო იცი როგორც რაბი მეირი ობობს თო ხო ახალ გული აიღე იგი ბებიდა რომ რა თქმა უნდა თქვენი სიმარვის სიტყვაც ჯავთელობა ვიცეს ოჯახს კარგი შევხვდება ხო რაბი აბრა გული რა არის გული ესე იგი ცენტრი საკითხი თემა ავიღოთ ყველაფერი და რა თქმა უნდა იმაზე ვეცადოთ და ასეც იყო ჩვენი ისტორია იგი საქართველოში რაბინები ლუბავიჩიდანაც იყვნენ ლიტვადანაც იყვნენ სეფარადიმებიდან იყვნენ ყველაფერნაირად ყველაფერი ალვაი ამის გაერთიანება რო იყო ჩვენ რაბებში თვითონაც მასწავლებიც იყვნენ ლუბავიჩიაც იყვნენ ბრესკშიც იყვნენ და ხაფეცხაინდანაც გახსოვს ბავშვობიდან და მეორე დამატებით მინდა რომ არ დავიწყო რომ თქვენი პაპა დიდი ადამიანი რომელიც კაბაი ლოცვის დიდებულის სოხუმში არიაში აბაი ლიშაკოვ აბაი ცნობილი პიროვნება დიდებული პიროვნება და რა თქმა უნდა ეს ყველაფერს ამას მერე შემდეგ გავლენა აქვს მომავალზე და რა თქმა უნდა მომავალ ყველაფერზე ბატონო მორდეხაი დიახ იმდენი არის ჩვენ თემზე სალაპარაკო ყველაფერზე შეგვიძლია ცოტა შევეხოთ რა თქმა უნდა ყველაფერი ვერ შევძლებთ ამოწურას ყველა თემების მაგრამ მე მინდა რომ დღეს ტელემაყურებლებს ცოტა გავაცნოთ დავანახოთ რომ როგორც წასულ შაბათს მე რაბი იაკობს დიბეთურაში ვთხარი რომ მეცნიერება და თორა ერთმანეთს არის წინააღმდეგება მადა ვეთორა ლომითნაკში პირიქით უფრო მეტად რაც მეტად განვითარდა მეცნიერობა იგი თორას უფრო მეტად მტკიცდება ყველაფერი ამიტომ ადამიანი შეიძლება საქმოსანიც იყოს ბიზნესიც იყოს ლექტორიც იყოს პროფესორიც იყოს და როგორც არის ისეში კარგი მორწმუნეები და ბელგიაში კარგად კაი მეგობრები ყავს კაი აშკენაზიმები კაი ხასიდები ყველანი ბიზნესელებიც არიან და მორწმუნეც ხალხის და ყველაფერს და მე პირადად მინახარია ასეც იყო ჩვენი мама პაპა საქართველოში მორწმუნე ხალხი თორიანი ხალხი საქმოსანი მაშინ ისინი ვაჭრები იყვნენ თუ დონის ყველაფერი მაგრამ თავარეს იყო ყველას ჰქონდა ის გული და ნეშამა თორის და ისრაელობის ძლიერი ლოსტამ უბრალოდ სანამდე ცოტა თქვენ ბიოგრაფიას დავიწყებდეთ ყველაფერნაირად რადგანაც ვახსენე პარაშათ ნოახის პირველი სიტყვა კარგი არის ელეთოლდოთ ნოახ მიდრაში რომ ბრძანებს ატო დაიწერა ორჯერ ნოახ ლაბერიოთ ნოახ ლაშამაინ ნეტარძიმ ადამიანის დაებადება და იქნება რომ მოწონებული იქნება შამაიმისთვინაც და მოწონებული იქნება რა ადამიანების და გაჩენილებისთვის ესე იგი რო თქვათ პირიც უნდა ვარგოდეს და შარჩული სწორი წია ჩვენთან თუ ადამიანი არის ხალხშიაც მოწონებული და გამჩენთანაც რა თქმა უნდა საყვარელი და ყველაფერი კი ჩვენში ამობდნენ თუ ადამიანებში მოწონებული ხარ გამჩენთანაც ხარ მაგრამ ის მიცოდბენ ადამიანმა კომპიცოდბენ ადამიანმა ხარო რა თქმა უნდა და მე მინდოდა რომ დავკა გავხსნათ მე და რომ ხალხმა წოდოს რომ ბარუხაშემ შიყორეთ თორა არცაოთები როცა მომბრომ თალმეთ ხახამის შუმლები და ახლა დონის და ოჯახის პატრონი და კეთილი და ღირსეული რა თქმა უნდა დივრეთორაშია შეგიძლია მაგრამ თქვენი თხონაც იყო რომ რაბი აბა როგორც რაბინად არ ჩავთვალო აქ პროგრამაში მიწეულიო რაბინები არისო ჩვენ ჯამაათებშია ყველასო იაშარკოახ რა თქმა უნდა ყველას ეხვევი ყველას აფასებ მაგრამ მაინც უნდა გავხსნათ სიტყვა პოთხი ბიდვარ მალხუთ პოთხი ბიდივრეთორა და ერთ-ერთი სიტყვა რაც გეგეხარდებათ პარაშაც ელეთოლდოთ ნოახის ცადიკ მაბულის პარაშა არის ადამ არისონის გაჩენა
მთელი შინაარსი ადამიანის გაჩენა, ღმერთმა რომ გააჩინა, რასავალებს ადამიანს, რის მოვალეობა არის ადამიანის და ასე შემდეგი, რომელიც ეს ყოველდღიური ადამიანის, რა თქმა უნდა, ცხოვრების საჭირო არის. ყველაზე პირველი სალამი სულას ჯამაათს, ვინც უყურებს ამ მომენტში ჩვენს, ვინც მე შეხედავს. ყველაზე თავში მადლობა გამჩენს, რომ მოგვიყვანა აქ ამ ნერი კაი დღეების მერე, როშაშანის მერე, კიპურის მერე. როგორც თქვით, სუქა და ოშანარაბა და სიმხატორის მერე. ეს ყველაფერი ჩვენი ხაგიმები წარმოადგენს იმას, რომ გამჩენს უნდა ადამიანის ერთობა. და თუ ვაკვირდებით, ადამიანი არის სინამდვილეში მარტო მსოფლიოში, მაგრამ ყველაზე მეტად გამჩენს უნდა თავისი ინდივიდუალობა გამოიყენოს, ოღონდ იყოს ყოველთვის აღდუჩი, იყოს ყოველთვის ხალხში, ვისაც ერთად შექმნის ერთ ზალას. ჩვენ ვსწავლობთ მთელი ამ პარაშათ ნოახიდან, გინდა ბერეშიდან იწყება, რომ ყველაზე პირველი გამჩენმა, როცა მოინდომა უფალმა, რომ გაეკეთებინა ეს მსოფლიო, ეს ადამიანობა და ყველაფერი, ყველაზე პირველი გააჩინა ბერეშით, ბარე როგორ მეტაშმეთა არის. ყველაზე პირველი გამჩენმა ბარა, ბრია გააკეთა. ბევრი სიტუაციები იქნება კიდე მაგაზე ბევრი ხალხი ლაპარაკობენ, ბევრი ახსნები აქვს ამას, დღეს არ შევართ ყველა საკითხებში, მაგრამ როგორც ბრძანა ხახამ აბრამმა, რაბი აბრამმა, ჩვენ გვინდა რომ შევიდეთ ერთ ტოჩკაზე, რაც საინტერესოა ამაში. წერია რომ რუახი იყო ძალიან დიდი ადამიანი თავის დორში. და ჩვენ მინდა გავიგოთ, რომ ეს ადამიანი, რომელიც თავის დორში დიდი ადამიანი იყო, რა ძალები ჰქონდა, რა მისცა ეს ძალები, რაფერ შეეძლო, 120 წელიწადი აშენებდა ნავს, რომ შეიყვანა ვინც გამჩენმა უბრძანა. იმ დროს ხალხმა ძალიან ცუდი მოქცევით, ძალიან დიდი დამნაშრომის მერე, ძალიან დიდი მაბული, დიდი დასარჯელი მიიღეს გამჩენიდან. ესეთი დასაჯელი იყო, რომელიც საუკუნეში იმნაირი არ ყოფილა ასეთი. და როცა ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ეს ადამიანი გამორჩეული რითი იყო ერთ რამეში გამორჩეული. და ყველაზე პირველი მიიღო, რომ მაგის მაღლა არის გამჩენი. ყველაფერი იწყება ამითი ადამიანში, როცა ადამიანი იცის თავისი ადგილი და როცა შენი ადგილი იცი, ყოველთვის იცი შენზევით უკვე რა არის. და თუ იცი შენზევით რა არის, ჯობია გამჩენი იყოს შენზევით ვიდრე სხვა ძალები. იმიტომ სოფლიო ბევრი ძალებით არის აშენებული და ყველაფერი გამჩენის ხედი გაკეთებული, მაგრამ ჯობია რომ გამჩენის შვილები ვიყოთ. და გინდა მონებიც, ოღონდ გამჩენის და არა ხალხის და არა სხვისი. და ნოახმა მოირჩია გამჩენის მოусმინოს. ნოახმა ყველა ადამიანს ეუნებოდა, რას რო ეკითხება, რას აკეთებ, ვაშენებ. ცოტა ხანში კატასტროფა იქნება, დიდი ცუდი რამე იქნება და გადაეჩინეთ თავი. მოდით, თეშუბაზე მოდით. ეს თეშუბა არის ძალიან დიდი მისაღები, როცა ადამიანმა იცის რა აკლია. მაგრამ თეშუბას ვერ მოთხოვ ადამიან თუ გონია რომ ის არაფერ დაუშავებია და ის სწორია, ის კარგად ექცევა, ბევრჯერ გაგვიგონია რომ ხალხი მეკითხებიან ბევრჯერაც. მე არაფერ დამიშავებია, კაის ვაქცევ ხალხს, კარგად ვებყოფი ხალხს, გამჩენის გულში მიყვარს. რას ვაშავებ? აქ არის ერთი საკითხი. აქ მარტო დაშავებაზე არ არის. აქ მარტო დასჯაზე არ არის. ძალიან დიდი რამები ბრძანებენ, რომ ყველაზე დიდი დასჯა ადამიანის არის, როცა ის მოშორებულია გამჩენს და გამჩენის გზას. დასაჯელი არ არის საჭირო. როცა შენ მეკორ ხაიმ რო სიცოცხლის წყაროს შენ მოშორებული ხარ, შენ ავტომატურად გაკლია ეს სინათლე, ეს სიცოცხლე. და როგორც ბრძანა რაბი აბრამმა, ეს ყველაფერი როცა გაკეთდა გამჩენის ყველაფრით, ძალებით, მაგისი 22 სიტყვა, თორის 22 სიტყვით გაკეთდა, გამჩენმა გააკეთა, აქ ადაჭიროებია გამჩენს არც მანოფები დიდები და არც დიდი დაჭირდა ძალიან ძალები, რომელიც სპირიტუალი ძალები და ჩვენ მოგვცა ეს თორა, რომ ეს თორით შეგვიძლია გამჩენის გზები გავიგოთ. და რა კარგია, რომ ადამიანი გინდა მუშაობ ვინმესთან, რომ ბალაბაიტი და შენი უფროსი
გაცნობს შენ სად მუშაობ, გაცნობს რა არის ყველაზე კარგი ადგილი სად უნდა იყო, გაცნობს რა ჩანსი კიდე უფრო აიწიო მადრიგაში და ჩვენი თორა ბატონებო არის ისეთი რომ ამ თორაში შეიძლება ბავშვმა 3 წლის ბავშვმა ისწავლოს და 100 წლის კაცმაც ისწავლოს. ყოველი ადამიანი ნახულობს ამ თორაში თავის გასადად ეძებს და ყოველი ბიზნესმენიც როცა მე ლაპარაკი მომდი ბიზნესმენებთან და როცა უკვე შევდივართ უფრო ლაპარაკზე და ადარებიან ბიზნეს თორას, მეუბნები რომ თორას თუ აიღებთ როგორც ბიზნესი, ყველაზე კაი ბიზნესი არის. რატო? თორიდან არც ერთი ადამიანი არ დაზარებულა. ვინც მოხლოვდება გამჩენ იმას არ ტყობს. ადამიანიდან შეიძლება მიიღო უკან, რაც უფრო უარასება რაც შენ გაუკეთე. მაგრამ გამჩენი არ, გამჩენი გეხმარება, გამჩენი გწევს და ბევრჯერ მეკითხებიან მაგალითს, რომ ერთი რამე გავიგოთ, გამჩენიო ბევრს აკეთებსო, მაგრამ მე აგვძნობო გამჩენს რომ ეკეთებსო. მე ვთხარი იცი რა ხდება? მე ერთამეს გეტყვი ერთ ეპიზოდას. ხანდახან არის მაგალითად ფარაშად ბალაკში რაბი აბრამ იწერება რატო მოხდა რომ გამჩენა ფარაშად ბალაკი მოიყვანა დაწერა ბალაკზე სახელი ბალაკი და ბალაკმა ელაპარაკა იმას რაკლეს ბილამს მეხაშებს და გადაწყვიტეს რომ ისრაელი ლოალენუ მოსპოს იმდენმა ხალხი არის მსოფლიოში ეს დორი რომ ისრაელის მოსპობა უნდა მაინდამაინც ეს ორი კაცი მოთათბირდა ერთმანეთში და ლაპარაკობენ ამას. მაინდამაინც ეს არის საჭირო რომ მაგენი გავიგოთ და მაგ დაიწეროს. მოშე რაბინუ არ წერია თორაში და ბალაკი წერია და ზეხორ et asher asalecha balak melech moav. ეს ერთი შეკითხვა. მეორე შეკითხვა არის რომელიც კითხულობენ ოდულ აშემ კიტով კილორამ ხაზდო. ოდუების რეჟიმა რო იწყება მეოთხე ოდუზე ოსე ნიფლაუდ გედოროთ ლევადო კილეოლამ ხაზდო. კილომ ხაზდო. წამოვიდა საკითხი. პირველი ვთქვით რატო არის ბალაკი და იწერება. მეორე ვთქვით, რასთვის არის საჭირო, რომ გამჩენი კილომ ხაზდო მარტო რო აკეთებს ამ ნიფლაოდებს, ჩვენ არ ვიცით რომ გამჩენი მარტო აკეთებს? საჭირო რომ აღნიშნოთ ეს. აღიაროთ კენ. მოდიან ჩვენი დიდი რაბები. დიახ. სადიკი რაბები და ასახსნიან. ყოველ ადამიანს უხდება, რომ რჩება ისეთ რაღაც სიტუაციებში, რომ ხედავს ნეს. გადარჩი ამიდან. დიახ. და ერთჯერ მოვიტანე მაგალითი, როცა ერთ თემას ველაპარაკობდი, ადამიანს თავის წინ 1 მეტრის წინ დაუვარდა 1 ტონიანი ქვა. ერთ წამში უნდა შესულიყო და გადარჩა. ხო გადარჩა. იგივე ქვა 1 მეტრი უკან დაუვარდა. იგივე გადარჩა. ოღონ იქ ქვა ვერ დაუნახია. მაგრამ არის ის საზღვარი, რაფერ გადარჩა. ბალაკი და ბილამი, როცა ერთმანეთს მოთათბირდნენ, არავინ არ იცოდა. შუმად მოთათბირდნენ. როცა ადამიანი ხედავს, რომ გამჩენ იმას არჩენს, ხედავს ბევრჯერ ნისიმებ, ხედავს ბევრჯერ რომ გამჩენ იმას არჩენს, მაგრამ გამჩენი ოსეივოდლევოდლევოდო, როცა შენ არ იცი გამჩენი რო გარჩენს, ზუსტად ეს არის სიტუაციები კილობხაზდო. ამაზე ლაპარაკი, როცა ბალაკი მემა როცა შენ არ იცი, არავინ არ იცოდა რა მოხდებოდა. და ეს არის იმაზე ლაპარაკი, რო კილობხაზდო. დაუბრუნდეთ ჩვენს ფარაშად ნოახს. დიახ. ნოახი იყო ადამიანი, რომელიც ძალიან სადიკი ადამიანი იყო, თამიმი ადამიანი იყო. თამიმი არის შლემუთი თორაში. სადიკი ჩვენ ვიცით. თამიმი გულიყრივი რო იტყვიან, სული. თამიმი კიდე არის წერია თამიმ ტია იმაშე მელოკეხა. და ჩვენ თორაზე წერია თორათა შემ თემიმა. მასე თემიმა, რა კავშირი აქვს თორას თემიმას? ამას ლაპარაკობენ ჩვენი დიდი რაბები. ქამა შელო ნაგუბა ოდლო ხადრუბა. რამდენიც არ შეეხეს, კიდე არ ვისულან თორამდე. თორა წერავს ტამუ რუ კიტოვაშემ. მოდით შემოშვილებო ახლოს ჩემთან. თორიდან ავის არ წაუგია. ბატონო აბრამ. ჩვენი თორიდან ერთი რა ხდება, ჩვენ ამაზე ვილაპარაკეთ, რომ ჩვენი ქართველი ხალხი, ჩვენი ეს დიდი ბომბარაზი ერი, ჩვენი ქართველი ებრაელები. თემ სოფლიო სადაც არ დავდივარ, ვიზას არ ველაპარაკები. ყველა აღნიშნავს ჩვენი ქართველი ერის სიდიდეს. ყველა აღნიშნავს ქართველი ერის შავთანობას, მონდომებას, ჟილკას. ყველაფერი რო არაფერს არ ეშინია. არ ეშინია ბიზნესში, საქმეში, რისკში, ყველაფერში.
თორა გეუნება მე რისთვის მოგეცე ეს ჟილკა რისთვის მოგეცე ეს ტვინი რისთვის მოგეცე ეს ყველაფერი ბიზნესიც გააკეთე ფულიც იშონე ოჯახში იცხოვრე მე არ მიმატოვო ჩვენ ფარაშატ აზინუში ზოფერახასინ არის სიტყვები ცურ ირათხა თეში მეტიშკახელ მეხოლელეხა ცური თორაში ამ ფარაშაში იწერება ცური არის როგორც გამჩენი ცურ სხვა ადგილებზე კიდე სხვანაირად ნიკრათა ცურ სხვა იმაზე ოღონ ამ ფარაშაში კიდე არის საკანე არის როგორც იცერა გამსახავი ყველაფერი იგივე არის კიდე და ცური წერია რომ გამჩენმა დაგბადა შენო რომ დაივიწყო ადამიანმა რო ახსოვდეს ყველაფერი რაც გაიარა ცხოვრებაში რამდენი ხალხი და წაუვიდა თავის ახალ ნათესაობაში ან და რამდენი დაკარგა რამდენი გული იტკივნა არ დარჩებოდა მაგრამ გამჩენა მოგცა დავიწყება და ეს ცოწერებს გამჩენა მოგცა დავიწყება ვეთიშკახ ელ მეხოლელეხა მაგრამ შენ დავიწყების მაგერად გამჩენი დაივიწყეო და ამაზე იტანებენ ძალიან პატარა ეპიზოდას რომ ადამიანი მოვიდა თავის ამხანაგთან და ეუბნება ჩემო ამხანაგო მე უკვე ცხოვრება არ შემიძლია მე ფული ძალიან დიდი ფულის გვალი მაქვს ხალხის და ჩემ თავს რაღაცა უნდა ვქნა ამხანაგ მომთხრა მოიცადე ერთი კვირა ჩემო კარგო რაზე მოიცადე ერთი კვირა ეხლა რა უფრო მეტი ვალი აქვს რაღაც უნდა გავაკეთო მოიცადე კიდე ერთი კვირა ორი კვირის მერე მესამე კვირას ხვდებიან ერთმანეთს და ეს ადამიანი ეუბნება всё მე უკვე აღარ შემიძლია მე შეკითხვა მაქვს რამდენი ვალი გაქვს 2 მილიონი ვალი მაქვს შეკითხვა მაქვს $2000 რომ მოგთხოვო გამოგიყვანო მთელი ვალებიდან მომცემო შენ გაგიმარჯვოს გამჩენე $2000 რას კი არ მოგცემო იქვე მოგცემო კაი მაშინო რა გავაკეთო აგერ არის ბაღიო პატარა ორმო გააკეთე აიღე ხანჯალი ყველა კაცი ვინც მოვა ვალზე აიღე ხანჯალი თქვი აგერ ორმო აგერ ხანჯალი ჩამარტყი გულში всё ხალხი გაიგებს რომ შენ გაგიჟდი ფული არ აქვს ხო ყველა მიგატოებს ოღონ $2000 არ დაგავიწყდეს არ არის პრობლემა გადის ერთი კვირა ხვდებიან ერთმანეთ რა მოხდა ბატონო ზუსტად ასე მოხდა რაც მოხდა ყველა მოდია ყველა ხალხი ვინც მოვიდა ყველა სუხალი აგერ ორმო აგერ ხანჯალი აგერ გული მომკალი ხო და იმუშავა ამ ირეთმა იმარ კიბოშობა კი არა ყველაფერი გამართავ შევა $2000 ვიღო აგერ ორმო აგერ ხანჯალიო ეხლა დამარდგიო ესე იგი რაც იმან ასწავლა ზუსტად იმან გამოიყვანა დასწავლი თავისას გამჩენი გვეუბნება რომ ყველაზე მინიმუმი რაც შეიძლება ადამიანი რო იყო ნოახი ადამიანი როგორც ქართველები ლაპარაკობენ რომ გამჩენის სახელზე და გამჩენის გზაზე იარო რას ვაგებთ მაგაში მარტო ვიგებთ გამჩენის გზაზე სიარული წაგება არ არის სხვა გზაზე არის მე გამჩენა ჩემს პატარა ისტორიაში ეს მინდა რომ შეგიკითხო მორდეხაი ეს მინდა რომ შეგიკითხო ერთი რამეს კი ბატონო რა თქმა უნდა ადამიანი ამბობს რომ გამჩენის თქვენ ამბობთ რა თქმა უნდა რაბი რო ვიტყვით და ეს ყველა ვიცით რომ ადამიანი არ წაუგე და არ წააგებს გამჩენის გზაზე მოსიაროს და ყველაფერს მაგრამ მოდი რომ თქვენს ბევრჯერ გაქვს მოსმენილი ეს რაც მაქვს ეს წინადადება რო გითხრათ და ყველა კი მინდა გამჩენის გზაზე რო ვიარე მაგრამ ბევრ რამეებსა უნდა მოვშორდეო ბევრ რამეებშიო ხელ შემიშლისო და ვიგზნობო ისე თავისუფლათო რასაც ვაკეთებო ყველაფერსაო დიახ ვეღარ გავაკეთებო და ამისათვისო მაპატიოს გამჩენო ვიცი რომ თორა ემეთ მოშემეთ გამჩენი ყველაფერიო მაგრამ ესო არა მარტო ხელმიშლისო მაპყოლებსო ანდა უფრო მაგარ სიტყვას იტყვიან წვიტამსო ბევრ რამეებიდანო და მე მინდა ზუსტად ამაზე რომ ეს მოსმენილი გაქვთ რა თქმა უნდა კი ბატონო შეიძლება უფრო მეტი მაგარი შევარცე მორდეხაი მე მინდა რომ ზუსტად ბარუხაშემ თქვენ ღირსეული ოჯახიდან ბრძანდებით შობლებით თოს გამჩენმა პროცესები ყველაფერნაირად რა თქმა უნდა ნასწავლი ადამიანი ბრძანდებით როგორც ვითხარით თქვენ ხაიფის ტექნიკუმში დამთავრებული მე კლინიკა გახსნილი კვილის ახალგაზრდობიდან რომ ბევრს არ ქონდა ეს და დიდი ბიზნესი და მეთქარი რომ იმნაირი ექიმი მითხეს უკვე სახელოვანი არის სოფლის ყველაფერი ყველაფერი ეკეთე იყო მე გადახვედით საქმეზე და
როიტყვენ ეთალიხი რომ გავლილი გაქვს ბევრი რამები გაქვს დანახული მე პირადად მინდა რომ აღიარებულად აქ ტელემაყურებს უთხრა რომ მე კიდე 1000-ში და ფინხასი რომ ჩამოვედით ბელგიაში ჩვენი ბეთამიდრას აშაშენებლად ყველაფერად რომელიც ადამიანი ხარ შემოგვიდექით და დიახ მიყვებით გაგვაცანეთ იმ ხალხთან რომელიც ჩვენ არ ვიცნობდით და მარტო ჩვენთვის კი არა ბევრისთვის გაკეთებული ეს რომ მიცოდა მასიმპტომებისთვის რომ ის ყველა ის შეშვის რაც შეიძლება თქვენ ხელი გავუწოდეთ და დაეხმარეთ და მე ჩვენ თემში ესეც ვიცი უკვე ამ გამოცდილებიდან რაბი აბრამ რა გინდა $1000 ამიცოზე 2 წაიღე, 3 წაიღე და ხალხთან არ მივიყვანო. მაგრამ შენ ეს არ გითქვამს ეს პირიქით თქვენით დადებით და ბევრი მეგობრებთან, ათესეობთან ყველაფერი ის დრო იყო 98-ში. ნახონ ახსოვს ახალგაზრდაც იყავი, უკვე ახლოს იყავი, მაგრამ არის რამე რომ გავლილი გაქვს, გაიარე რამე და სად მოხდა ის პერიოდი ზუსტად რომ დიახ იყავი ის სადაც ბიჭები ფულიც ის კაცობა თუ ის გასვლა და დროს გატარება და ყველაფერი, მაგრამ შენ გადაწყვიტე რომ ის დროს ტარებას რომელიც უძახიან ის არ არის ნამდვილი დროს ტარება. ნამდვილი დროს ტარება არის ქიყიმე ხა მეკორხაიმ მეორე ხანი რეო. ეს მოკლედ კარგი იქნება იმისათვის გასაგებად რომ და მე ამისათვის მე მეორე თემაზე ეს არის რომ ვილაპარაკოთ მე შემდეგ ჩვენი თემის საკითხები რომელიც უკავშირდება რა თქმა უნდა ფარაშად ელეთოლოდოთ ნუახ რაში ბძანებს მაგარ სიტყვას თოლედოთი ნიშნავს ორნაირ ახსნას თოლედოთი არის შთამომლობა შულმამავალი თაობა თოლედოთავ შელადა ზემა სიმპტომი თუ ადამიანს ისტორიაში ორამე სტოებს ოჯახს და მეორე სტოებს მის ნაკნარს მის გაკეთებულს და ნუახშის ორი რამე კიდევაც ამის ანალოგიასაც აკეთებენ ადამარი შონი და ნუახის იგივე როგორც ყოლმის გაჩენაო ვერ უახელო კი მერახეფეთ ალფინია მაიმ მისი კიდობანი ეს დავი მერახეფალ მაიმ სამი შვილი ყავდა ადამარი შონს ეგე ნუახსაც ერთმა რაც რომ უბედურობა აქაც ქენაყანი როგორც იქიდან შეთი იწება აქიდან შემი არის ნუახიდან ესე იგი ფარაშად ბერეთშითის თერიას კოსმოსის გაჩენა ყველაფერი იწყება ერთი თემა როვერ გამართლა იმ გზამ პიტომ იწყება ნუახიდან სულთად ახალი მაღასე ბერეშეთი უნარ არ გაგებად ახალი მაღასე ბერეშეთი იწყება იქნე დღეს მეცნიერ რომბეს ამდენია მილიონი წლები ამდენი ადამიანები იყო ყველაფერი სხვანაირი როგორ ატმოსფერა იყო ხალხი ცხოვრობდნენ წლებს მოსავალი მიდრაში ამბობს ერჯელო დათესან და იქ მომდიოდა არიან 40 წელიწადი ყოფოდა ყველაფერი სეკეთებულად იყო მაგრამ ავიწყდებათ როგორც დაიწყეთ რომ ვინ არის ამის მომცემი რაბი აბრამ როდის შორცოდა გავაგზავნე შეკითხვა მაგრამ გასაგებად იმის რომ დავაკავშიროთ მე ამ შეკითხვაში სამი შეკითხვა დავიჭირე ხო და მეცდები გამჩენის წყალობით სამიოზე რომ იპასუხოთ პირველი დავიწყოთ ეს ხალხი თუ მოვაო და შეგეკითხებაო მე არ შემეძლია რომ მივატოვო ვერ ვიტან ამითი დავიწყოთ მე მგონია ყველაზე მეტი ხალხს ეს უჭირს ჯერ თავის თავი მე ნუახზე ვილაპარაკოთო ჯერ ჩვენი თავი მე მინდა ერთი რამე რო თქვა მე ვიცი რომ ყოველ ადამიანს აქვს თავისი ენა თავისი ცხოვრება და თავისი გაგება და 100%-იანი ვარ რომ ჩვენც ვინც ვისმენს შეიძლება ერთი რამე ვთქვათ და ყოველ ადამიანმა თავის გაგებით გაიგოს იგივე ნათქვამი. როგორც ამბობენ ივრითულად, მაშე როი მიქან, ლო როი მიშამ. რაც აქიდან ჩანს, იქიდან არ იყო ერთ დროს ამისალამ რო თქვა ხო? კი ბატონო. და ამიტომ ჩვენ შევეხებით ახლა ჯერჯერობით ყველაზე პირველი რა მოგწა გამჩენმა და მე შევეხებით რა ვთმობთ რო ვიყოთ თორაში. ყველაზე პირველი, როცა ადამიანი მიდის და ლაპარაკობს რამე თემაზე, ჩემ გაგებაში, აცა უნდა პროფესია არ უნდა ერჩიოს, უნდა ისწავლოს სისტემა. თუ გინდა რო იყო ტაიასი, პაილოტი, უნდა ისწავლო. თუ გინდა რო იყო ინჟინერი, უნდა ისწავლო. ადვოკატი, უნდა ისწავლო. გამოხატო შენი ფიქრი
რას ფიქრობ შენ ადვოკატობაზე თუ არ იცი და მარტო ფიქრობ, კარგი, შენი ფიქრი გავიგეთ, ოღონ შენ არ შეეხე ზუსტად რაც გეკითხებიან. როცა ადამიანი თორას ეხება, ძალიან ბევრი პროცენტიულად, ეხებიან რაც გაგონილი აქვს თორაზე, რაც ხალხი, ვინც თორაში გონია რო არის, იქცევა და რაც თორა მინუს უკეთებს ცხოვრებაში, რაც გონია. ავიღოთ ეს პარამეტრები. ყველაზე პირველი, რაც გავიგონეთ თორაზე. ყველაზე პირველი საკითხია ვის ეკითხები. ყოველ ადამიანი რამე საქმე რო უნდა, მაღაზია უნდა გახსნას ოქროსი, ყველაზე კაი ადგილი ამოირჩევს, ყველაზე კაი საქონელი აიღებს და ყველაფერს შეერთებს ლამაზად, რომ კაი მაღაზია იყოს. მე ადამიანი ახია კაცი რომ მოძობროს ყველაზე ცუდი ადგილი, ყველაზე ცუდი საქონელი, ესე იგი იცის ადამიანმა რა გააკეთოს. თუ ეს იცი, იმის უნარიძა ჭკუაც გააქვს, რომ თორის გზაც მონახო, ცოტა მაგის იგივე დონეზე. ეს ერთი. იგივეთ რომ მოუდგე, იგივეს თემას. მეორე. როცა ადამიანი მოდის და მეუნება, მე ვხედავ ბევრდათიმებს. არ იქცევიან კარგად. ვისი გამჩენია, რა გამჩენია? ეს ხალხი არ იქცევიან კარგად. რაფერ შეიძლება რომ იყოს არ მჯერა მე ყოველთვის დუგმას ვუტან, იმიტომ რომ მე ნარიაში რო ცხოვრობდი 40 წლის წინათ. ნარიაშია ფაქტორი, რომელიც ქვია ზოგლოვეკი. ნაკნიკებს ყიდიან იქ, სოსეჯეს. და თქვა გაყიდა ზოგლოვეკმა ნაკნიკი ნათანიაში ვიღაც სუპერმარკეტზე და იმ კაცმა სუპერმარკეტის პატრონმა ჩადო ეს ხაწელიზად ეცეცადი სადმე დაბლა. მოვიდა ადამიანი და უნდა იყიდოს ნაკნიკი. ამან ამოიტანა უკვე გაფუჭებული 9 წლის მერე ნაკნიკი და მიაყიდა. ზოგლოვეკი დამნაშავეა თუ არა? ამ 9 წელიწადი რო არის იქ დაბლა. მეუნებიან არ არის დამნაშავე. მერე ბატონო მეუთხარი. დათიმობა არ გამოიხატება მარტო ქუდით, ციციტით და წვერით და ურაშით. წვერის გაზდა შეიძლება ჩქარა, ქუდის დახურება ძველი არ ღირს. და თუ არ იცი ამის ღირსება, უნდა გაიგო, უნდა ისწავლო რა არის ეს. რატო ვიხურა მე ქუდს? ქუდს მე ვიხურამ, რომ ჩემი ადგილი ვიცი, რომ აქამდე ამდენი მეტრი ვარ, ამის ზევით გამჩენი არის. ეს ერთი. მეორე ვიხურა მე განსხვავებული ვარ, მე გამჩენა გამაჩინა, რომელიც თავის შვილად მიმიღო. რახან მიმიღო, მე არ მინდა ყველანაირი რო ვიყო. როგორც ადამიანი ბრილიანტჩიკი ვინც არის, ის თადის თავისი ჩემადანით, რა უდევს შიგნით? სენდვიჩები ხო არ უდევს? უდევს ბრილიანტები. იყო ჩვენ გვინდა ვახსენოთ რაბი მილუბავიჩი, შნიორსონი. რაბი მილუბავიჩთან მოვიდა ადამიანი, ბრილიანტჩიკი, დიდი ბრილიანტჩიკი და ეუბნება, რაბიო, შენ ყოველ უბრალო ადამიანო, ექცებიო ლამაზადო, კარგადო, სად გაქვს ამდენი ნერვებიო, სად გაქვს ამდენი მოთმენაო, რაფერ ექცებიო? ყველა ადამიანო უბრალოს იმასო, ბატონო თქვენ რას აკეთებთო? მე ბრილიანტჩიკი ხარო. კი ბატონო. და გესმითო ბენჩიკო 30 წელიწად ბრილიანტში მუშაობა. ამიხსენით რაფერი ცუდა. არის თეთრი ბრილიანტიო, არის სუფთაო, არის ყვითელიო, არის წითელი უფრო ძვირიო. ესე იგი ცნობთო ხო? მე თორიდან ცნობ გამჩენიდან ხალხის ნეშამოსო. და ებრაელის ნეშამა ყოველი ადამიანი ბატონება, ყველა თქვენთაგანი, გინდა ქალი თუ გინდა კაცი ებრაელი. თქვენ დიდი ნეშამა გაქვთ. ყველა იალომი არის. ყველა ერომი არის და უფრო მეტი ღირს ვიდრე იალომი. რა თქმა უნდა. და ამით თუ ავიღებთ და ამ მიდეკილებს და თუ მივხვდებით მიდგომით ამნაირად და ჩვენ გვეცოდინება რა გვაქვს ხელში, ვინა ვართ? ადამიანმა უნდა დაფოს ადამიანის გამო. ადამიანმა პატივუნდეს ადამიანი, იმიტომ რომ მასიმის გამო თქვენ ბრძანეთ ამის წინ. თოლდოთი. მასიმი. რაფერ გექცევიან? რას ქვია თორიდან თქვენ ბრძანეთ უკვე? წაგება არ არის. ეხლა გადავიდეთ ამაზე რას ვაგებთ. ზუსტად 24 წლის წინათ მე ჩამოვედი ისრაელში არა ურიზოართან. მე მგონია მთელი ისრაელი, მთელი მსოფლიო ცნობს ამ ურიზოარს. იყო დიდი ფილმის რეჟისორიც, მსახურიც, ყველაფერი
და ყველანაირი ბევრი სიტუაცია გაიარა ადამიანმა. მოვედი მაგის სახლში და სალაპარაკოდ მოვედი. რომ და მინახა ასე მითხრა ბატონო, რა ქვია მორდეხაი მიხეილით. შენ ეს ადგილი შენთვის არ არისო. რატომ მეთქი? შენ ჩანხარო რომ დოქტორი ხარო თუ პროფესორი ხარ თუ რაღაცა და ჩვენო ებრაელობაშიო ვიცით ჩვენ ნოლი ვართო. არაფერი არა ვართო. თუ შენ მიიღებ შენ თავზე ნოლი რო ხარო, ამიდან დიდი გახდებიო. მაგრამ თუ შენ გონია რომ შენ ყველაზე ჭკვიანი ხარო, ყველაზე დიდი ხარო, ძნელია ამ კაცთან რო ელაპარაკო. და მე არ ვიცი საიდან მივიღე ეს ძალა, რაც იმ მომენტში არ ეხებოდა ჩემს გაზრდილობა, ჩემ სწავლა, რეკორდს ყველაფერს ცხოვრებას და მე 4 ხარი ნოლი ვარ და დავჯექი. 4 საათი ვიჯექი და ვილაპარაკეთ. შევედით ზუსტად გამჩენის სიდიდეში. რას მოითხოვს ჩემგან გამჩენი? რა უნდა გამჩენ შემდგომ? და რო დავინახე გამჩენი მოითხოვს მამა ჩემის და დედა ჩემის დაფასებას. ვისაც მარტო თავისთავი ენაყვლება, ის გეტყვის მარტო გამჩენი მეტი არაფერი, მაგრამ გამჩენი გეუბნება შენი მშობელი დააფასე, დედა და მამა. საქართველოში ყველაზე დიდი ფასი ქონდა დედას და მამას. დღეს სოფლიოში უკვე ახალგაზრდები არ უსმენენ მშობლებს. დღეს დაფასება არ აქვს ვაჟკაცობას. დღეს დაფასება არ აქვს ადამიანობას. ძალიან ბევრი შეიცვალა მსოფლიო და რამდენად ტექნოლოგია უფრო მეტ იწევს, უფრო ადამიანობა უფრო დაბლა ჩამოდის. შენი აზრით რა არის მიზეზი? მიზეზი არის ერთი. შევა ბევრი არის, ერთი ასაც უყურებ. ხალხი ერთმანეთს უყურებს. და ხალხი ერთმანეთს რო უყურებს, ეს შეჯიბრი იწვევს კინას. შურიანობას. სამი რაღაცა მოციმთ ადამიან ოლამ იწევს ადამიანს სამი რაღაცა. აკინა ათეაბავი აქაბოდ. და როცა ადამიანი კინაში შედის, ამაზე ცუდი არაფერი არ არის. კინა არის ისეთი რაღაცა, რომელიც ადამიანს თავის შკუაზე რევს. შურიანობა, მოროტობა. არა მიიღება რომ იმ ადამიანს რატომ მიიღო ჩემზე მეტი. შენ კი არ გესმის, რომ შენზე მეტი არ მიუღია. რაც იმისთვის საჭიროა, იმანის მიიღო. შენთვის რა საჭიროა, შენ მიიღე. შეიძლება იმისი რაც მიიღო, შენ რომ მიიღო, შენთვის არ იქნება კარგი. შენთვის არ იქნება მისაღები. შენ უნდა იცოდე გამჩენილი რაც შენ მიიღე, იმ მომენტში, სადაც ახარ, ის ყველაზე კაია. ბატონო მორდეხაი. კი ბატონო. ეს გაგება, რომელიც ცხოვრების ხალხის ესე ვთქვათ, წყობის გაგება არის. ერთს ამდენი აქვს, მეორეს ნაკლები აქვს. ადამიანი უკვე როგორნაირად ამუშავებს ამ თემას, რომ რატო ის და მე არა. თავისი გაგებით არა ნაკლები არის, შეიძლება მეტი ჭკვიანი არის, მეტი პატიოსანიც არის, შეიძლება ადამიანი, მაგრამ ის ახურდაებს მეორე, როგორც ვთქვათ, ფულის გამოთ, იგი მადლულის გამოთ, იმით ვითამ კიცდება, რომ ის მეტი ჭკვიანი ხდება, მეტი პატიოსანი ხდება, მეტი ადამიანი არის და შეიძლება სამთავე კონდეს ამას და მეორე არ ვიცი რომ გამჩენმა რატომ მეტად მიწა. ეს გამჩენის ანგარიში არის, მაგრამ ეს ადამიანი ზუსტად ამაში ცდება, რომ ის არ არის ზუსტად კავშირში თორასთან. 100% გეთახმება ბიაბრამაში და მამასაც იმიტომ და ეს მინდა რომ ზუსტად იმიტომ ცხოვრების გაგება არის და უბრალოდ ეს ჩვენ ხდება რაბინებსაც შეიძლება ერთი პოსტა იკავა მეორე მარ დაიკავა ამიტომ შეუძლია გეეკიდოს გახაილაპარიკოს სხვანაირები ჩატაროს ჩვენ მოვიტანთ მაგალითს ამაზე ძალიან კარგ საცხვემზანე ხო ცხოვრებას თუ ლაპარაკობ სამი კაცი მოვიდა ბენგურიონში სდეატეუფაში ბენგურიონ ყველა იცის და ჩამოდიან ბელგიაში ერთი არის მოელი, მეორეა პაპა, დედა და შვილი და ერთი არის ბიზნესმენი. სამივე მოდის იგივე ჩანთა აქვს. შავი ფერი დახურული, იგივე ჩანთა, იგივე ყველაფერი. რა აქვს მოელს შიგნით, რა უნდა მილაში, თავისი დანა, თავისი ყველაფერი საჭიროა. მშობელი რა აქვს, მატერნა, ხიტულიმები, ხო სწორია? და ჩამოდის. რა აქვს ბიზნესმენ, თავისი ხოზიმები, შტამპები, ხო? სამივე მადო ეს სამივე ბაგაჟი ზევით და გაუშვა. გაჩერდა იმ წუთში ბებჟე ხდება სლეატეოფაში არის ისუმიმები, ან და შვიტოთები, ან და რამე. გაჩერდა. აირია, ჩაირია
სამივე ზუსტად იგივე ბაგაჟი მიიღოს სამივე. მოვიდა მოელი სახში, რას ხედავს? მატერნა და ის მოვიდა. შვილი და მოვიდა ხოზიმები აქ. და ის ბიზნესმენი მიიღო მოელის დანადაის. ესე იგი რა მოხდა აქ? ყოველმა ერთმა რაც უნდა მიიღო, რო არ ამოირჩია თავისი და თავისი არ შეინახა და ასე გააგზანა და მოინდომა რაღაცნაირად მიიღო ასე, მიიღო სხვა რაღაცა რაც თვითონ არ ეხება. ადამიანს რამე უნდა იცოდეს. არის ფული, არის ცხოვრება, არის ჯანმრთელობა, არის შვილები, არის ცოლი, არის მშობლები. დედმამიშვილი. ერთი ადამიანი არ არის მსოფლიოში, ყველაფერი აქვს. ერთი ადამიანი არ არის. არ არის და არ ზაბადებულა. როცა შენ რამეს გაძლევენ და შენ აფასებ ამას, ეს ავტომატურად იმ ღირს იღებს, რა ფულად შენ იმას აფასებ. რა თქმა უნდა. ჩემი გოგო იყო ანჯელა 13 წლის და მომიტანა კვერცხი, ქვის კვერცხი და წერილი დაწერა. პაპა, შენთვის დაბადების დღის ამას გაძლევ, ეს არის ყველაზე ნივთი, რო ჩემთვის არის იაკარი, ხაშოვი და მე მას ჩუქნი. ჩემთვის ის ფულზე მეტი ღირდა. ჩემთვის ის ყველაფერზე მეტი ღირდა. რაც ადამიანი შენ იმას აფასებს, ზუსტად იგივე ძალა აქვს იმას. და ამიტომაც ეს ხალხი, რომელიც აპარაკობდა, მე ამ ხალხიდან შორ არ გამოვდივარ, მე იგივე ხალხში ვარ, მეც იგივე ხალხი ვარ. რა თქმა უნდა. ყველა იგივე ვარ, ჩვენ არ ვაკეთებთ აქ არავის იმას, ჩვენ თავზე ვლაპარაკობთ. ჩვენ ხალხი უყურებთ ძალიან პატარა მოკლედ. ჩვენ შორ არ უყურებთ. ჩვენ ვერ ხედავთ ამას. ჩვენ ვერ ხედავთ, რომ გამჩენმა ყველაფერი როა გაკეთებული, რამდენი ჭკუა, რამდენი აზრი, რამდენი ყველაფერია გაკეთებული. ადამიანი შენ ჭკვიანი ხარ და გგონია მე ვიფიქრე და შენ თუ იფიქრე, ვინ შენ გაგაჩინა, ცოტა შენზე მეტი ხო იფიქრა. ვინ შენ გაგაჩინა, ცოტა შენზე მეტი ხო იცის. მერსედესი რო წაიყვანო, 20 რანი ჭირდება. აბა დაჯექი, არაფერი ის და დაჯექი და დაიწყე. ან არც ვეიზი ჩართო არაფერი და იარე, სადაც გინდა. ან ქტოვეთი არ ჩადო ვეიზში. ხო, მისამართი არ ჩადო. არც მისამართი არაფერი და იარე. ასე არის ეს ცხოვრება. ადამიანი უნდა იცოდე, მიიღე რაღაცა, აიღე პატარა თორ. აიღე პატარა ისწავლე. არ არის საჭირო, გენიოსები ყველა არ არის. ყველა რაბი იაკოვ გაგულაშვილი და რაბი აბრამი და რაბი იცხაკი და რაბი რაფალი და ესენი თქვენ და ეს ყველა რაბები ვინც ბზანდებით, ყველა ის არ არის. ერთი დაიბადა რაბი იყოს, ერთი დაიბადა ბიზნესმენი, ერთი დაიბადა, ყველას თავისი გზა აქვს. და გამჩენის თვარში ყველა მიღებულია. გამჩენის თვარში ყველა იგივეა. ბევრჯერ ადამიანი ბიზნესში შეუძლია რაბიზე დიდი მამე გააკეთოს. კიდუ შაშემი და ხილულ აშემი. ეს არ არის მარტო დამოკიდებული შენ რას გააკეთებ, დამოკიდებულია შენი მოქცევიდან ხალხი რას დაინახავს. რა სიტუაციაში ვარდები და იქ როგორნაირად იქ როგორ იქცევი. რა თქმა უნდა. და თუ შენ ბიზნესმენი მოიქეცი, რო შენ ადამიანად მოიქეცი და ბიზნესმენი შენ გადაღმა გინდა არ იყოს ებრაელი. თორე არ წერამს რომ არა ებრაელს პატივი არ უნდაცე. თორე წერამს გინდა ქრისტიანს, გინდა მუსლიმს, გინდა სხვანაირ ადამიანს. ადამიანი გაჩენილი არის. ადამიანი გამჩენის. იმითი ყველას პატივი უნდაცე. მარტო მაგ არ არის. ებრაელობა გვიწერავს ჩვენ. თორა გვიწერავს ამას და მეგონია ჩვენ პირველი ვიყავით, რომელიც თორა მივიღეთ ამ ყველა სამი დიდი ისლამი და ეს ქრისტიანობიდან პირველი რომ მივიღეთ და ყველა იმას მისდევს. არ შევიდეთ ახლა საკითხებში ის ამას, მაგას სხვა ლაბარაკია. ჩვენ ვეხებით ახლა საკითხსო, ყველას მიღებულია ჩვენი თორა. რაფერ მილიარდი ხალხობით, რაფერ მიიღეს ქრისტიანი მილიარდი ხალხი იღებენ თორა არის. მე როცა დავიწყე ბატონო აბრამ თორის მიღება, მე ქრისტიანობას ვსწავლობდი, ისლამს ვსწავლობდი, სენტოლოგიას ვსწავლობდი, თეოსოფიათ აგუდათ ვსწავლობდი, დელ კარნეგი ვსწავლობდი, ვინც იცის ეს ესმის ლაპარაკი და ზუსტად მაშინ დავინახე, რომ ჩემი ებრაელობა დავიწყებული მქონდა. და როცა პატარა გამახსენდა და შემახსენა გამჩენმა ბევრ სიტუაციაში და ცოტა დავიჯექი ჩემ თავთან დავინახე, რომ ყველაფერი მქონდა, მაგრამ ყველაზე თავარი არ ქონდა. თავარი გამჩენი არ მყავდა ჩემთან. გამჩენი კი იყო ჩემთან, მე არ ვიყავი მასთან. და ეს მე არაფერ არ მიშლის ცხოვრებაში. არაფერს. შეუძლია მე აგერ გამჩენის წინ გელაპარაკებით ხალხის წინ,
არაფერში არ მიშლის. უბრალო შეკითხვა ბატონო მორდეხაი. კი ბატონო. დაუშვათ ახლა განსაკუთრებით საზღვარგარეთ. კი ბატონო. და ეს თემი სულ იყო და რამდენზე წამოიზარდა თქვენ დიდი გაქვს. ახლა დიდი ღვაწლი თუ არ ვიცი, მაგრამ ღვაწლი გაქვს. დაუშვათ შაბათ ბიზნესმა რო არ იმუშაოს. 24 წლის წინათ ბატონო აბრამ ბელგიაში მე მაღაზია გაღებული მქონდა შაბათ. მე მუშაობდი შაბათ. დიახ. მე არ ვიცოდი შაბათი, მე არ ვიცოდი გამჩენი, არ ვიცოდი არაფერი. გამჩენი კი იცოდი, მაგრამ არ ვიცოდი გამჩენი, რაბი აბრამ, არ ვიცოდი გამჩენი. დამიჯერა, ვერ აგიხსნე ზუსტად, არ ვიცოდი გამჩენი, რაც დღეს ვიცი. ახლა ოდბამ შეხედა ხო, აკოლე ხასით შედარებით კი. ხო, მაინც არ ვთქვა, რომ ვიცოდი გამჩენს, ყველა ისე შემოიცის კი. გავიგეთ, ხო, ისე და ოქროს მაღაზია მქონდა მე. ერთ დღეს შემოვიდა ჩემთან კაცი. ეს მთელმა ბელგია მიცის, ეს გავიარე და ამიტომ ეს შემიძლია რომ ხალხმაც რო გაიგონო. დიახ. შემოვიდა კაცი, ეს კაცი იყო ორთოდოქსი, აშქენაზი, დათიმი კაცი, რუბენ ფრიდმანი ქვია. დიახ. დღეს ცხოვრობს ეს კაცი ისრაელში, იერუშალაიმში, თალმით ხახამია დიდი. და შემოდის ჩემ მაღაზიაში და მეუნება. ბატონო, შეიძლება ვილაპარაკო? კი ბატონო, ვილაპარაკე. ჩვენ ვერ გავიგეთ თქვენ ქართველები ვინახართ ებრაელებიო. რატომ მეთქიდა? ჩვენ აქანი აშკენაზებიო. ყველას არ უყვარვართო, აქო. მაგრამ ყველა გვაფასებსო, რატო ჩვენ ერს და ჩვენ გამჩემს ჩვენ ვაფასებთო. თქვენ ჩამოხვედითო, დიდი მეზუზა დადეთო 9 მეტრიანიო და შაბათ აღეთ მაღაზიასო. ვინ ხართო? ასე გეკითხება. ასე მეკითხება. პირდაპირ. პირდაპირ. დიახ. მე ვეუბნები, ბატონო, თქვენ მიმზადე, მოთხარი შენ მაღაზია გაქვს ჩემ უკან. ესე იგი ისიც გენაყოლება, რომ შენი კლიენტები ჩემთან შაბათ შემოდის და გიშლის, დამიჯერე მე არ მიშლის. მე გამჩენიდან რაც არის დამზადებულიო, მე არაფერი არ მაკლია ჩემთან და ვიცი რომ არ აკლია არაფერი, გამშეიწყალობი. კი. აბა მოთხარი რა გიშლის, მოთხარი. იცოდეო. გამჩენთან შეპირადა რასაკეთებო შენი საქმე არისო. ოღონ ხალხში მაღაზიას როხსნი შაბათო, ამას ქვია ხილულ აშემ ბეფარესიაო. და ხილულ აშემ ბეფარესიას გამჩენის სახელის გატეხვა საზოგადოებაშიო. და შენ ამას აკეთებო. დაფიქრდი ამაზეო, რაც გინდა გააკეთეო. მე არ ვიცი, როგორც იმ დროსი, გამჩენი როგორც ამგაგებით, რაც დღეს ვიცი, შაბათი და ფარესია. ებრაულად მესმის სიტყვები ოღონ არ ვიცი რა კავშირში, რა გაგებაში გემოება ამ სიტყვას ხო. იმდენ რომ აქ მაია შემოუღრეს ურეკავ 2 საათის მერე. მაია ჩვენ მაღაზიას ვკეტამთ შაბათობით. ასე დაიწყო. იმოქმედა ამ ხელად ამ სიტყვა. თელი ჩემა ნეშამამ, ჩემა გულმა გადაწყვიტა. და რო იცოდეთ, იმ დროს 2 კაპიკს არ შონილობდით. მე მგონია თქვენ იცაზე ელაპარაკე. ძალიან დიდ ფულზე. მაშინ დოვლათი. მაშინ ყველაფერი იყო და ახლა წავი არ შეიწყალობით, ოღონ გესმით ასე ელაპარაკე. და გადავწყვე 2 წელიწად და ნახევარი კიდე შაბათ დავდიოდი მაშინით. მაღაზია დაკეტილი. მაღაზია დაკეტილი. კიდე დავდიოდი, უყურებდი კლიენტები საჩადიან, რაფერ მოდიან, რაფერ მიდიან, ყველაფერი გამოცდილაში, მაგარ გამოცდილაში. გამოცდილაში ვიყავი. დიახ. მაგრამ ხილვაშენ ფარესიაში არ გავაკეთე. არ შევტეხო ჩემი გამჩენის სახელი. მაგრამ თანგის მე შემიძლია რომ გითხრა რომ ნახშობენყამინედა ვიყავ იმ დროს. მაგრამ იმ შენს მერე კი არ ვიცი ხა პირველი ყავით თუ მეორე ახლა პირველი. ის მერე მოვიდა კიდე თქვენ იცნობთ მგონია კიდე ამდენიმე ადამიანები რომელმაც გააგრძელეს ზუსტად ამდენიმე თვის წლის მერე 200 ადამიანმა დღეს მე ვიცი რომ ბევრი კეთა ჩემ ნათესაობაში ყველაზე პირველი ჩვენ დიდი ნათესაობა გვაქვს ბელგიაში ყველას გამჩემა გაუმარჯოს ყველა ჯამათთან ერთად ახან შევეხეთ ჯამათს თენგის ჯამათ მე და მამаш ბელგიის იმიტომ ერთად ვიყავით ჩვენ არა მეგონია მოგოცი ცოტა პასუხი კი იმისთვის გასაგებად რომ არა ფრიდმანმა იმნაირი სიტყვა გითხრათ რომ ამას ჩვენ რა დროს გულს არ ვაძლევდით და არც ფიქრობდით დაუშვათ შეიძლება იმ მაღაზიონერმა შენ თუ სხვამ და ზახა ჩემთვის ხახამა რაბი აბრაამი თუ რაბი იაკოვი თუ რაბი იცხაკი თუ რაბი არონი თუ რაბი რეფაელი კი ბატონო წამს იმას რომ მაღაზიას ოხსნის მეზუზა შეიძლება რა გადაიხადოს სპეცი $100 მეზუზაში რაბის დააფასოს ყველაფერი დამილოცე იბარე ყველაფერი მაგრამ მეორე მხრივ დაუშვათ საქმე წავიდა თუ ყველაფერი ბიჭო რაბიმ დამილოცა მეზუზამ მაგრამ
გოს ვერცემს რამხელა ხილულა შემიკეთდება როცა ის შაბათ არის და რამხელა ყურადღებას რომ გოიმი ცხებიც ხედავს ებრაელობა ამ ხელა მეზუზე ამ ყველაფერს ეს ერთად როგორ ხდება ზუსტად 7 წლის წინათ ეს ამის ანალიზის გაკეთება არც აქ იმ დროს 7 წლის წინათ ჩემთან მაღაზიაში მოდიოდნენ ერთი შეხი მუსულმანი ჰოლანდიიდან რო ესწავლა თორა და მე თორას არ ვასწავლიდი ოღონ რაც შეეხება არის შევა მიცვოდ ბნენოახ რა თქმა უნდა როგორც რამბამი წერას ბილხოთ მნახი ხო სწორია თალმუდის კი და ანტვერპენში ბრძანდება ადამიანი ბედნიერი ადამიანი 95 წლის კაცი რაბი იაკოვ ფრიდრიხი ხაბადი ადამიანი წესი დიდი ადამიანი იმან დაწერა მაგაზე თავისი მამარიმები დიახ ხო და ყველას ვაძლევდი ამ კაცმა 1000-ობით ხალხს დაურიგა გამჩენი რო გააცნო იცი ჩვენი მოვალეობა არის ბატონო ა ブラ ამ ქვეყანაზე რო ვიცნოთ გამჩენი და გავაცნოთ გამჩენი ნახო ა ブラ ავინუმ გამოცა და გამოცდილობა გაიარა მაგრამ რაზე მიიღო გამჩენი და ყველაზე დიდი ყველაფერი კი ვირლე იარდავ ეტა შერკერ ეცავედ ბანა ვედ ბეთო ახარავ რაც მე გამჩენიდან მივიღე ჩემ შვილებს რომ მივეცი ნახო ამიტოა ჩვენი თორა არ გეუბნება მარტო შენ ცადიკი იყავი მარტო არაფერი არ გააკეთო არა ის ცადიკობა იმაშია რომ შენ ადამიანს წინ წაწევ შენ ადამიან კაი გზას გაუხსნი ცადიკობა ისაა რომ დახმარება კაცს უჭირდება დაეხმარები არა მარტო ფულში ყველანაირი გზა დახმარების მომდახარ თქვენ შემეკითხა ამის წინ რამ გამოიწვია ეს ყველაფერი გამოიწვია ეს კინამ როგორ ხალხმა აღარ იციან რამდენი გააკეთონ ჩვენი მაპვის დროს არც ინტერნეტი იყო არც ტელეფონი იყო არც ხაშმალი იყო არაფერი არ იყო ცხოვრობდნენ ხალხი მისული ვაკეთებ ყველაფერს რამდენი წავიწიეთ ბატონო იმდენი უკან მივდივართ რატო უფრო იხსნება თვალები უფრო იხსნება მოთხოვნილობა და თორა წერამს მიშე როце მატაიმ ეშლო როце არბა მანე როце მატაიმ ესე იგი ადამიანი არ ყოფნის რაც გამჩენმა მოგცა დიახ რო ის ყოფნის როცა შენ იცი რომ რა შენ მიიღე ამ მომენტში ამ წუთში ეს არის ყველაზე კაი შენთვის და იმ მომენტში როცა გადავწყვიტე შაბათობის დაგედვა სიმართლე გითხრა არ დაფიქრებულ ვარ რაღაც გამჩენმა აზრი ჭკუა იმ მომენტში არ მომცა და მომცა გული ებრაელობის ყველა მიცოდეს აქ ყველა ხალხმა მე რაბი აბრამთან აქ ზიბარ ძალიან დიდი მადლობა რაბი აბრამს მორის ჯანაშვილს ვინც აქ ეხება რედაქციას რაბი აკო გაგულაშვილს რომელიც ჩვენი რაბია უკვე 20 წელიწადი და ვამხანაგობდა ძალიან დიდი შთაბეჭდილება დატოვა ჩემში და ჩემ ოჯახში და ძალიან ბევრი თორა ვისწავლე მაგიდან და ძალიან ბევრი ძალიან კავშირი გვაქვს ახლოს და ყველა დიდ რაბებს დიდი მადლობა ჩვენ ნათესაობას რაბი ეფრაიმ ეფაილს ჭიკვაშვილს ხო არაბშალომი დადეს თქვენთან არაბშალომი აჯიაშვილი დიახ აჯიაშვილი და კიდე ყველა სხვა ხარს რაბი იცხაკ მოწღვიშვილს რომელიც ხახა მიხეილის შვილი ჩვენი რაბის სოხუმი ნარია და კიდე ხახამ რეფაელის შვილი ბრძანდება პირადად ყველას დაარჩენ არ ვიცნობ მაგრამ მე ვიცი რომ ყველასაა რაღაცა წილი დიახ და კიდე დიდი მადლობა მიხო მირელაშვილს რომელიც ამ ყველა ქართველების ყველაფერს ეხმარება და ყველაფერში რაღაც წილი აქვს მაგრამ მე კიდე თხოვდი ჩვენ ქართველს ჯამააც ერთ რამეს დიახ ჭამაში ერთი ადამიანიც მარტო ცოდოა არა იმიტომ რომ უჭირს იმიტომ რომ ადამიანი უფრო ძლიერდება როცა იმას ზურგს უკაებენ როცა იმის იდეას რაც იმას სიკეთე უნდა გააკეთოს სხვებიც გზნობენ ერთს მეტი ერთ ნაკლები რაც გამჩენმა მიცა მაგრამ როცა ერთად ამოვდგები ყველა ერთად და ერთად გააკეთებ ყველაფერს უკვე სხვაერი აქვს ეს არ არის მარტო გამარჯვება მიხოსი თუ რაბი არომის თუ თენგიზისი მორდეხაისი ეს არის ჩვენი ერის გამარჯვება მაროკოელიერები აშკენაზები ვისთანაც ვარ ყველა ამაგრებს ერთმანეთს ტიშება კეთებენ ერთმანეთთან ჯიან ერთმანეთთან ცხილან ერთა აქ მილიარდი ერთა აქ $100 მაგრამ $100-დან რაღაცა წილს რო წერს იმ მილიარდერიც ხედავს რომ გამჩენ შენ მომეცი მე შემიძლია გავცე ოღონ სხვა ხალხი ჩემთან არის ესე იგი კაი გზაზე ვადგივარ
მაგრამ თუ არავინ არაფერ არ ინძება და მარტო ადამიანი აზრობს ყველას ჩემი შურს, ყველა მარტო ჩემ გაუნდა და ისიც სლაბდება ნელ-ნელა. ეს არ უნდა მოხდეს. სუსტდება და იმის ეს გამაგრება უნდა მოხდეს ჯამაათი. მე მინდა ამაზე ერთი თუ წამოჭერი მორდეხაი. კი ბატონო. კი ბატონო, რომ კიდევაც რა თქმა უნდა შეხედულობა ადამიანების ყველაფერს და ახლა როგორც წლები ჯამაათში ყოფნის და ბევრი აზრებით რეალობს ყველაფერს და კი ბატონო. საერთოდ ჩვენ თემს მარტო კი არ უყვარს და უხარია ჩვენ გენებში არის мама პაპიდან ყველაფერიდან ხესედის, ცედაკის, დახმარების, გაგმარების ეს არის. მაგრამ მე ვხედავ რომ პერსონალურად ყველა საინტერესებს. მაგრამ არ ვიცი სად დეწვა ეს წერს მოძებს ამ სიტყვაზე რა ძაღა სატანი ეცრაკი. თედო რომ გაერთიანობა რომ მოხდეს, ერთი ძალით რომ მოხდეს. დაუშვათ არის აზრები რომელიც ამბობენ, კარგიოსო ბატონო მიხეილმა წამოიწყო ყველაფერი, გამჩვენა მიწა საშუალო, გააკეთოსო, მე ჩემს ვაკეთებო, იმას ვაკეთებო. ზუსტად მე იმიტომ გეკითხე ამას რომ ხედავთ თქვენ ბელგიაშიაც დაინახეთ ეს, ლონდონშიაც დაინახეთ, ისეშიაც ხედავთ. კარგი აშკენაზიმებიდან, კაი სეფარადინებიდან როგორ მილიარდერიც ჯის, მილიონერიც ჯის, იასმანთიანიც ჯის ყველას. თუ კაცმა წამოიწყო და დაიწყო მხლარავე საერთო თემის მე ասում თუ დაიწყები ზევ გააგზელო და გაწერო თუ შეგიძლია. ნო ჩვენ უნდა ვიყოთ შენთან ვართ. მოგიდგებით. 5 რაბია 20 იყოს. 5 ადგილზე 10 ადგილზე კეთდება, მოდი 20 ადგილზე გაკეთდეს. უფრო მეტად გაფართოვდეთ. არის რამოდენიმე პროექტები მეტი გაკეთდეს. აქ რაღაცა ცოტა ხედავ თავშეკება არის სხვადასხვანაირი ანალიზების მე ვნაპარიკობ არა. მოდი დავდოთ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენი мама პაპის სუფთა ემუნით, წმინდა ემუნით. რომ ბემეთ ადამიანს აინტერესებს თემის გაზრიერება, გამაგრება, მრავალი კარგის სხვადასხვა ყველაფერი კი ვერ ადგილებზე კეთდება პერსონალურად, ყველას თავისი აქვს. მე ჯამაათში ბატონო მორდეხა ასე ვთქვი, ცედაკებს ყველა აძლევს. მაგრამ რატომ მინდა რომ საერთო ცედაკა ჯამაათში რო კეთდება, იქ საერთო ყოფა იყოს და ყველა მოიტანოს. აი რა მოთხარ არა. შენ პირადად გააკეთე გინდა 50-ს, მაგრამ მაინც ამ პატარა ლოცვაში 50 შეკელი შენი იყოს 20 შეკელი, 30 შეკელი. აფილო უთხარი ვისაც ყველაზე მეტ საშუალება აქვს. მოვიდეს ცედაკაზე შენთან. რამდენი ეცემ? 5, 10, 20, 200 და 300 ვერ მიცემ. როცა საერთო ყოფაში ხარ, შენი ის 20 და 50 შეკელი, უკვე იცოდე, 5 კი არ აძლევ, უკვე 200-300 აძლევ. შენი წელი ვერთდება საერთო და ძალას და უკვე უფრო სხვა ნაირი სახე ეძლევა. ძალა აქვს, ერთობის, დაინტერესების ხარ შენ. მე რა კიდე თქვა დამატებით, გააკეთე, ცალკე, არავინ გიშის, მაგრამ არ გემეიყო. საერთო თემის, საერთო ჯამაათის, კავშირში კრა იყოს, დაუშვათ საზღვარგარეთ, აქ ერეცის ეს საჭირო არის ერთი წყაროდან ვართ ყველანი მოსული, ერთი იმიდან ვართ. და ზუსტად მე გემეხარდა თქვენ ეს წამოჭერით, მე მორდეხა იმისათვის გასაგებად, როგორც ჩვენ რაფისაც გაინტერესებს, ბატონო მიხეილიც გვეუბნება. თვითონ დავიწყე კარგი გავაკეთე. ეს საერთო თემისთვის კეთდება. რატომ უბრალოდ ამბობს, როგორ შეიძლება ერთ ადამიანზე იყოს მთელი თემის საკითხიო? მიშკანი არა შენებული ერთ ადამიანზეო. არც როცა არ შენდება ერთ ადამიანზეო. უნდა იგი არ ხდება არც ერთ ორგანიზაცია ერთ ადამიანზე იყოს. ყოველ საკითხში თქვენი ასკამათ ხაკამობან მე შევეხები ამ თემას ორი პერსპექტივით. დიახ. დავიწყებთ ამას უფრო გლობალური შეხედვით, რომელიც სოფლიოს შეხედვას გავაკეთებთ ხეშბონში და მე შევეხებთ უფრო მეტად პერსონალურად ამ თემას. რა მინდა რომ ვთქვა? როცა ადამიანი აკეთებს ცედაკას, ჭკუის აზრი ამბობს, რომ ცედაკა არ უნდა გააკეთო. არ უნდა მიცე ფული ჭკუით. რატო? რამდენი ნაკლები შენ დაგაკლდა, რამდენი გაეცი, იმდენი გადაკლდა. დიახ. ეს მასერი, ხომეში, ყველაფერი რაც არის თორაში, სინამდვილეში, გეუნება თორა, ამასერ ტიტაშერ.
כן. 10 בחנוני נבזות. נכון. גם סינג'תו, גם שנגאונה אפילו המשיו. דרך. ანდა შილუახაკენი კიდე თავისი ისა მრავალი სუცოტები კი ხო თავისი ისენი ამიტომ ჩვენ შევეხოთ ახლა რაფერ არის ეს რომ მაასერი ადამიანი ეხმარება ყველაზე პირველი ფარაშა თრუმაში გამჩენი გეონება ტიტულური თუმა თრუმათი მიშელი ტიტულო ვიქხული თემა ვიქხული თრუმა მიშელი ქშელი შემდან აიღებს საკითხი თუ ყველაფერი მაგისია, ესე იგი მე რას ვაძლევ? მე ვარ, ვინ ვარ აქანი? იმიტომ რომ მომენტში ამ ფულზე გამჩემა შენ დაგაყენა უფროსად. ხედავენ, რაფერ წაიყვანე შენი საქმე. ყოველი ბიზნესი, როგორც ბიზნესი, როგორც სახლი, ოჯახი. ხედავს ყოველი შემოსავალი, გასავალი, შემოსავალი, გასავალი. რაფერი იქცევი ოჯახში? სახლში. შენ შუტაფებთან თუ ემეთი ხარ. რამდენი შუტაფობა ჩადის დაბლა, იმიტომ რომ ემეთობით არ არის. რამდენი შობელი კარგავს შვილები ემეთობა რო არ არის. რამდენი ქალი და კაცი დღეს შორდება ერთმანეთთან ემეთობა არ არის. რატომ უნდა იყოს ეს? ჩვენთან ქართველებთან აუს არ ყოფილა გაშვება და ესენი. ყოველთვის იყო პატივცემა, ნამუსი. რა მოხდა? მოხდა ერთი რაღაცა. თუ ადამიანმა სირცხვილი დაკარგე, ჩამოსვლა დაბლამდე, როგორც ზევით ასვლამდე უკვე ლიმიტი არ აქვს. ჩადიხარ, ხედავ რომ ეს უკვე მიღებულია, ეს უკვე მიღებულია ყველგან და შენ გონია რომ ეს არის ნორმა. ნორმად იქცება. ეს არ არის ნორმა. რატო არ არის ნორმა? ჩვენ თავში ჩავიხედოთ. ჩვენ შვილები, რას მოვეროდები ჩვენ? ჩვენი შვილებიდან. ეს არის ჩვენი ის. ყველა დედის და მამის გადაწყვეტა. ის თავის ცხოვრებას კი არ ზღუპავს მარტო. ის მთელ შვილებს ზღუპავს, ვიცი შვილიც დედა და მამა იმას გაეშვა 8% დიდი ყველაზე პროცენტი ისიც გაეშვებიან. რატო? ინგრევა სახლი. და ეს მარტო ხედავს არა კაბა არ ჩამაცვა, არა მაშინ არ დამაჯინა, ანდა კაცმა ის არ გააკეთა ეს. მე არ ვამართებ არც კაცს და ქალს. ყველა სჭირდება სწავლა, ყველა სჭირდება გაგება, ყველა სჭირდება დათმობა. დათმობა სადაც არის, ბიტური სადაც არის და ახლა მოვდივარ ჩვენ ამ წერტილზე. ყველაზე პირველი შევდივართ იმაში, რომ ჯამაათი ელოდება, რომ რაბები იყოს ღირსეული ჩვენ ერში. მე რაც ვიცი, მე პერსონალად არ შევდივარ ეს ადამიანის საქმეში. მე გამჩემ არ დამაყენა არც შოფეტი, არც ზაიანი, არავისი, მაგრამ ნახეთ მე მთხოვეთ, შეკითხვა და მეკითხებით, მე შემიძლია ჩემი აზრი გითხრათ, რომ რაბები არის მაგალითი. თორა წერამს ვეამინო ბაშემ უბემოშე ავდო. გამჩენი და მაგისი მოშე. მოშე ყველა რაბი, ვინც ამბობს არის. და ახლა შენ როცა თორის მაგალითი ხარ, ეს მაგალითი სახში, ქუჩაში, გარეთ ყოველთვის უნდა იყოს შენ იყო მაგალითი. რამდენჯერ გინდა ადამიან, მეკითხები რას თორისთვის რას ვიტურაკეთებ, თორისთვის რას თმობ, თორისთვის არ თმობ. ჩემი თავისთვის თმობ. რატო თვიცით? როცა ადამიანი პატივცემას ცემ, ხო? დაფასებ, ის შენია. თორა გიწერავს მახაცით, ის ნახევარი შენ ნახევარი ხარ. ეს ხორცი არ არის, ეს სული არის. შენ იმ სულს, როცა ერთად ხარ იმ სულთან, შენ უკვე ეხები გამჩერის სფეროში ხარ. შენ როცა შენ ცოლ აფასებ, შენ უკვე აფასებ შეხინას. ცოლი შენ რო გაფასებს, ის ცოლი უკვე გამჩენ აფასებს. რატო? ერთად ყველაფერი იწვევს ამას. სად მივდივართ ახლა ყველაფერზე. რისვინ არის საჭირო ცედაკა? რისვინ არის საჭირო ხალხის ყველაფერი, რომ გამოუჯობესოს თვითონ ჯამაათის სიტუაცია. რა თქმა უნდა. მაგრამ თუ ეს ფულები წავიდა იმისთვის, რომ მარტო რომ ეს არ გამოჩნდეს, არა მარტო ხიცონით, უფრო შიგნით, ეს უნდა დაიწყოს ხინუხში ბავშვობიდან, უნდა დაიწყოს ოჯახებში პეულოთიდან, უნდა დაიწყოს ლაპარაკი თვითონ ემაში, რაც ეს ყველაფერი მარტობს. ამიტომ ჩემ გაგებაში აქ არ უნდა იყოს მარტო რაბები, თუ არა რაბები. აქ უნდა იყოს ხალხი, ვისაც ჩვენი ერი ენაყვლება. ვისაც ჩვენი ადამიანობა ენაყვლება. ვისაც ჩვენი გამჩენი ენაყვლება და ერთად უელჯდებიან, არ იყოს მე ვილაპარაკებ, მე გავაკეთებ. ყველამ თავისი თრუმა გააკეთოს. ჩვენ თრუმაზე ვილაპარაკეთ და რო აიღოთ სიტყვა თრუმა, თრუმა რო აიღოთ მე ავიღე ეს სიტყვა და ცოტა შევცვალე და
თრუმა არის მარუთ ჰაშემ. სხვა სიტყვებით. მარუთ ჰაშემი არის გამჩენის სიდიდე. შენ თუ იღებ გამჩენის სიდიდეს და შენ გესმის რომ შენ აუცილებელი ხარ დაახმარო ვისაც ჭირდება დახმარება. რატო დღეს შენ მაღლა ხარ? ხვალ არის არა ვინცად იქნები. მაგრამ შენ თუ დღეს შენ ძმის გაიზიარებ იმის ტკივილ, გამჩენი დაინახავს ამას და შენ ტკივილსაც მიხედავენ. წერია თორა ამბობს რომ ამით ფარხაბე რომ ვეოცარი ხოდა ბარ ნენათა ხირა. შენ ოცულობ შენ ამ ხალხზე და შენ იგივე გჭირდება შენ პირველი მიიღე, მაგრამ ყველა ერთი თუ ოცულობთ ერთმანეთზე, ყველა ვიღებთ. რა გენაყოლება, ყველა იყოს მილიარდერი, ყველა იყოს მდიდარი, ყველა იყოს ჯამთელი. აბა რა გინდა მარტო იყავი? გინდა მილიარდერი, გინდა მილიონერი და სულ ყველა დამხობილი და ნატირები და ის თორა გიწერებს. ალქი ლოაბატ და ეთაშემ ბესიმხა მიროვ კოლ ამაზე გაგეთება ონეში. რატო? ესე იგი შენ გამჩენი არ სიმხეოთ არ იმუშავე და წამოვიდა შაკითხვა. არის წიგნი წერამს აბოდა წიგნი რაბი მიტოშ ალაბაშალომ. რაფერ შეიძლება გამჩემა დასაჯოს ადამიანი შელოაბატა ბესიმხა. სიმხა შიგნით არის, სიმხეური შიგნით არის. ღმერთს სიმხეური. ეს არ არის რაღაცა გარეთ. თქმა ეს არ არის ყვირილი. კენ. ასე წერავს ადამიანი. ყოველი ადამიანი ვინც მიცვას აკეთებს შლემუთით, თელიგულით ავტომატურად სიმხა აქვს ამიდან. რა ვის აქვს უფრო მეტი სიმხეარო, ვინც ვინმეს ეხმარება თუ ვისაც ეხმარებიან. თქმა უნდა. ვინც ეხმარება. ეხმარება. რატო შენ გამჩენის ადგილი აიღე? უცებ გამშვენად მოგცა შენ ის ამ ძალით რო იგზნობ და ეს ხალხი უნდა იცოდეს ყველა ჯამაათმა. სახელად არ ვახსენებ ჩვენ არც იმას არც ამას. უნდა მოემატოს ყველა ჯამაათობას ერთმანეთს. კიდევ ვამბობ, ყველას თავისი ეფშარუთით. ყოველ ადამიანის თავისი თქმა უნდა, შეძლება, თავისი შეძლება და არ უნდა გამოხვიდე ხალხიდან, რატო გამჭირდება ჩვენი აღდუთი. თორა წერამ საათს 10 ებრაელი არის მალახი იქანე ვერ დადგება. ესე იგი, რამდენი ძალა ქონია იმ ებრაელს და ყველა ეს ერთად ძალით რომ მივართ, ჩვენ ამითი გავაგრებთ სიყვარულს. მაშინ მორდეხაი ზუსტად ეს მინდა რომ თქვა, ჩვენ არ მოვინდომოთ მარტო დიახ ვიფიქრობთ ადამიანის გაერთიანებას, ჩვენ მიცმა უნდა გაგვაერთიანოს. მიზანმა, კი ბატონო, კეთილმა. კაიგე, როცა ჩვენი ინტერესი იქნება რომ ჩვენი ისრაელობა, ჩვენი თემი, ჩვენი ყველა კონკრეტული დაინტერესებული რომ გვინდათ რომ ეს გაკეთდეს, ამა უნდა შეგვყრას. კი ბატონო. ამა ეს უნდა შეგვყრას. მაგრამ იდეა თუ გაქვს რაღაცა იდეა ყოველთვის კი ბატონო. ჩვენ თუ მოვიდომეთ აბა მესაბდგავარი სადგა იქ თუ ყველამ თავისი მეობის და დაგვე პოსტის თუ ადგილის ეძება ეს არ მოხდება. ამიტომ ეს 100%-ოდ აროს არ გამოვა, მაგრამ ყველა იგივე იყოს. ოღონ შენ დაიწყე პატარა და შეგიძლია თუ შენ ადამიანს შეგიძლია მაგალითად წაწიოს ჭკუით ადამიანი რაღაცა შედერო მოიტანე შენი რაღაცა პატარა. დიდიას ეფშარუთი უფრო აზრიც მოიტანე. ეს ხალხი როცა ერთად მოინდომებს რაღაცას, გამჩენი ამას უყურებს. თქმა უნდა. ბატონო მორდეხაი ზუსტად ამაზე და ამ ხაზზე გვინდათ რომ ჩვენც იგუდარაბანიმი ბატონო მიხეილ ეს ყველაფერს რომ გავიდეს რომ არა მარტო რაბინები, ბიზნესმენებიც, ყველა ჩვენ ხალხი რომ იყოს ამაში ჩართული გასაგებად და ყველას აქ პირადად დღეს რომ მიხვიდა ჩვენი თემი ყველას აინტერესებს, ყველას ემაყება. ლაპარაკობთ, საუბრობთ, ვანდღეძელებთ კამპანიაში, მაშინ ყველა ლაპარაკობთ და საქმეზე რომ მიდის რაღაცა ქართველებს აქვს ყველაზე დიდი გული მსოფლიოში. ჭკუა ყველაზე დიდი მსოფლიოში. ყველაფერი ყველაზე დიდი, მაგრამ ერთი რამეა საჭირო. რომ ცოტა ჩამოვიწიოთ ჩვენი თავი ყველა მერტად. სითავდაბლე და როცა ჩამოვიწევთ ყველა სითავმაღლეში ვიქნებით. თორა მიცვა მოგომაღლოს. როცა მიცვა ზუსტად. რატო? თორა წერამს. მოშე რაბენუ ვაიშ მოშე ანა მიკოლა ადამ ალფნე ადამა. რა მოშე რაბენუმ არ იცოდა ვინ იყო? ყველა ჩვენთაგანი გვიგზნობ ჩვენ თამგონია რომ ვართ ვიღაცა და მოშე არ იცოდა. ოღონდ რა თქვა მოშე რაბენუ? მოშე თქვა გამჩენო ღმერთო. შენაც მომეცი ძალები ეს შენ მაჩუქე. ეს საჩუქარი სხვაებრივს რომ მიგეცა, ჩემს დიდი იქნებოდა. ეს არის დავდაბლე. რომ შენ იცი ადამიანის დაფასება. შენ იცი ადამიანის ზუსტად ყველაფერი. ამიტომ რომ ვждებით ერთმანეთში, უნდა დავაფასოთ როგორც ადამიანი ერთმანეთი. მე ვლაპარაკო ბატონო ქართველებს ეს მგონია ეს ბევრჯერ გავგონია რომ საიათნობაზე ლაპარაკი, ბევრი მასე მაგალითები, რომ ერთი კაცი რაბი მივიდა რაღაცა და არც მიხედეს. მერე ჩაიცვა კაი დასაცმლები და როგორც პრინცესე მიიღეს. და მერე წავიდა და გააგზავნა მარტო დასაცმელი ადგილას. მეკითხები რა გააკეთებდა?
მე დავინახეო მარტო ასებს აფასებ თქვენო და ის გამოგიზანეთო. ჩვენ უნდა ვიცო ერთი რაღაცა. თეშუბა არის ერთი რაღაცა თეშუბა. თეშუბა არის კონე ოლამო შაიხად. ამაზე ჩვენ რო ვიცოდით კონე ოლამო შენ სადაკას რო აძლევ, ვისაც ზოგიერთ ხალხ შვილი ავატახავს. ზოგიერთ ხალხ შეუძლო ყავს. ანდა რაღაცა უხდება ოჯახში. ცედაკა დაცილ მიმავეთ. ერთი რამეა მცობრაში, ცედაკა დაცილ მიმავეთ. სიკვდილი არ ჩეს ცედაკა. და როცა გაცემ ადამიანი, შენ კი არ ცე მარტო, შენ იღები მომენტში. შენ მომენტში იღებ, შენ მომენტში გამჩენის ადგილი იკაებ. და სინამდვილეში როცა ღარიბ ადამიანი ხმარები, შენ გამჩენის ადგილი იკაებ. რატო? ვის უნდა მიეცა ღარიბისთვის? გამჩენს. და გამჩენამ შენ შემაგირად მიეცი? მე შენზე ვარ ხაიავი. და თუ გამჩენი ხაიავია ჩვენზე, მაგაზე კაი რა იქნება, რატო გამჩენი გზნობს ამაზე ყველაფერს უკეთო სასიკეთოდ. ბატონო მორდეხაი ხაზაგბაროთ რომ ამოიწურა მგონი ვერც იგზენი. მაგრამ მე მინდა რომ კაი სიტყვით ჩვენ ახსენეთ და დავასრულოთ. კი ბატონო. და დაუბრუნდეთ არა ფრედმანის სიტყვას. ჩვენი ჯამაათებიდან, ჩვენი თემიდან სოფლიო ებრაელებისთვის მეზუზეები არიან. კი ბატონო. ვიცი შენ კარგად. და მე კიდე ერთი რამე. ხო და ამიტომ ჩვენ ერთი რამე არის. ჩვენი თემისთვის ვალდებული ვართ ისტორია, პასუხგებლობა არის. და ვალდებულებს რომ ჩვენი თემის კიდუშა შემო უნდა გაკეთდეს. და ყველა თითოეულს ზუსტად ეს დროშა, რომელიც ჩვენმა რაბინებს, რაბების დროშა აქვს, უფროსებს, ბიზნესმენებს, ყველას თავისი გზით ვალდებული ვართ რომ სოფლიო ებრაელების თვალში თუ ჩვენი ჯამაათებიდან არიან იმნაირი პიროვნებები, რომელიც მეზუზეები არის ბევრისთვის დახმარება ებრაელობისთვის ყველაფრის ჩვენ შიგნით შეგვეკითხებიან სად ხართ. გეკითხებიან და ამის ვალდებულება გვაქვს რომ ყველამ არა მარტო მე სად ვარ, ელა საერთო თემი სად არის, კედუშა სად არის, მამოვალთაობა სად არის, ეს თორა ჩვენი სად არის, ჩვენი ისტორია სად არის. ამისთვის ეს მეზუზა უნდა ვაკრათ და უნდა ვაფრინოთ. მორდეხაი ვიცი რომ კიდე ბევრი რაბიაბრა ორი სიტყვა კი დაასრულეთ გახ და დავასრულებთ. მე ამ სიტყვით მინდა რომ მოგმართოთ თქვენ ჯამაათო ხასო. გინდა ბავშვი, გინდა ადამიანი, უფროსი, უმცროსი, დიდარი, ჭკვიანი, ნასწავლი, არანასწავლი, გამჩენის თვალში სულ ყველა ერთი ხართ. ყველა ებრაელი შვილები ხართ. და არა მარტო ებრაელები. ყოველი ადამიანი, ვინც ადამიანია. ეს სიტყვები ესმის. არის საკითხი, რომელიც თქვა კენედიმ ამერიკაში. კენედი იყო ამერიკის ერთი პრეზიდენტი და ასე თქვა. არ შეეკითხოთ, რას აკეთებს ამერიკა ჩემთვის, თქვით, რას ვაკეთებ მე ამერიკისთვის. და თუ ამერიკა, რომელიც მარტო არის მიწა, წყალი, ბილდინგები, იმაზე ლაპარაკი, შევეკითხოთ ჩვენ თავ. არ შევეკითხოთ, რას აკეთებს გამჩენი ჩვენთვის, რომ ის აკეთებს და გააკეთა და აკეთებს და კიდე გააკეთებს ყველაფერი. შევეკითხოთ ჩვენ თავ, რას ვაკეთებ ჩვენ გამჩენისთვის, რას ვაკეთებ ჩვენ გამჩენის შვილებისთვის, რას ვაკეთებ ჩვენ გამჩენის თორისთვის და მე გარანტიას გაძლევთ. თორაში ვიც ახლოს მოვა, კი არ დაზიანდებით, მარტო სიკეთე მოვა თქვენ ოჯახებში, ჩვენ ოჯახებში და მთელი მსოფლიოსთვის. ხაზაგბაროხ მორდეხაი კეთილი რომ პატივი დავსდევით და კიდევაც რომ ასე კიდე მეორეა მეგონია მოირი მოსვლა ყველაფერი რომ მეორე არ მასაბინე, მაგრამ საჭირო არის კიდე სხვადასხვა აზრების მოსმენა და ბევრი ადამიანი შეხედულა თავარი არის გაძლიერდეს რაც რომ ჩვენ გვინდა ერთი ის რომ თელ ჩვენ ებრაელობას ჩვენ კოლექტივს ყველა სიკეთე ექნეს. ხაზაგბარ დაგლოცამდე ეგრეთ სიკეთეს აცლაღის გამარჯვება ოჯახის საქმეში. ყველაფერნაირად და აგრეთვე ყველას ულოცამ ბედნიერ შაბათს, სიხარულს და გაძლიერების და როგორც დავიწყეთ უკვე როშ ხოდეში იყო, ჩავდექი ვიწყებთ უკვე ამთარს, დავით ჩავდეახ, მემფორატ იოსებ ბედნიერი წვიმები შვიდობიანი, კეთილიანი და შეიხორებ ბარი ვეხორებ של בשורות טובות, ישועות ונחמות. שבת שלום ומבורך. שבת שלום ומבורך. כל טוב.